საქართველოს სახარების რწმენის ეკლესიამ მთავრობის წინააღმდეგ საკონსტიტუციო სასამართლოში რელიგიური კონფესიის არჩევზე გამწესრიგებელი სხდომა განახლდა. გამანდელ სხდომაზე ექსპერტ-თეოლოგები იკითხებიან სახალხო დამცველთან არსებული ტოლერანტობის ცენტრის ხელმძღვანელი ბექა მინდიაშვილი და ეკლესიის ისტორიის პროფესორი ნუგზარ პაპუაშვილი. სასამართლო იკვლევს, განიცადა თუ არა 50-ანელთა ეკლესიამ რეპრესია საბჭოთა პერიოდში და დღეს მოქმედი ეკლესია არის თუ არა ამავე პერიოდში მოქმედი ეკლესიის სამართალ მემკვიდრე. მოსარჩელე მხარე სახელმწიფოს გან ფულად კომპენსაციას ითხოვს. არჩელში ნათქვამია, რომ საქართველოს სახელმწიფო 2014 წლის 27 იანვრის დადგენილებით სახარების რწმენის ეკლესიას დისკრიმინაციულ მდგომარეობაში აყენებს, რამდენადაც საბჭოთა პერიოდში დევნისა და მიყენებული ზარალის სანაცვლოდ სხვა რელიგიურ კონფესიებს კომპენსაციას უხდის. ჩამონათვალში კი საქართველოს სახარების რწმენის ეკლესია შესული არ არის. ამასთან არჩელში ნათქვამია, რომ სახელმწიფოს არ დაუთვლია რელიგიებისთვის მიყენებული ზიანი და პერიოდულად თანხას მათ ამ დაანგარიშების გარეშე უხდის, რაც ასევე არასწორია. ეს საკონსტიტუციო სამართლოში გრძელდება გამწესრიგებელი სხდომა საქართველოს სახარების რწმენის ეკლესია საქართველოს მთავრობის წინააღმდეგ, სადაც მოსარჩელეთა შუამდგომლობით სასამართლო მოუსმენს ორ სპეციალისტს, თეოლოგს ბექა მინდიაშვილს და ზაზა პაპუაშვილს. შესაბამისად, საქართველოს სამართლოსთვის ერთ-ერთი გარემოება იქნება, რაც შეიძლება მხედველობაში მიიღოს მან საბოლოო გადაწყვეტილების მიღებაში, მიიღებს თუ არა სარჩელს არსებითად განსახილველად. პასუხე მთავრობამ საკუთარ წინა გამწესრიგებელ სხდომაზე გაჟღერებულ პოზიციებში პირდაპირ მიუთითა, რომ მან რელიგიურ ორგანიზაციების გრადაცია გარკვეული წესით მოახდინა და ისაუბრებს ეგრეთ წოდებული ძირითადი ეკლესიების დაფინანსების მიზნობრიობაზე, რასაც ჩვენ არ ვეთანხმებით და იმ თავით ვამბობთ, რომ ესეთი დაყოფა რელიგიურ ორგანიზაციების არის დისკრიმინაციული. მეორე მხრივ, ჩვენ სადავოდ ვხვდით დადგენილების იმ ჩანაწერებს, რომლებიც საუბრობს იმაზე, რომ უნდა მოხდეს ნაწილობრივი და სიმბოლური ანაზღაურება, რეალურად სახელმწიფო ეკლესიებისთვის მიყენებული ზიანის ოდენობა არ განუსაზღვრავს, არ დაუთვლია და მხოლოდ პოლიტიკური ნების მიხედვით აძლევთ მათ კონკრეტულ თანხებს გარკვეული პერიოდულობით. სწორედ ამ ნაწილში ჩვენ ვამბობთ, რომ ეს დაფინანსების არასეკულარული ფორმაა.